Бас რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარცელაძემ დააბა სუმნის წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემების დასრულებული პროექტები მოინახულა. Კურორტს დღეს უკვე აქვს უწყვეტი სტანდარტის შესაბამისი წყალმომარაგება და გამართული წყალანირების სისტემა. Აბასთუმნისა და არაზინდოს დასახლების წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაცია მშენებლობა 2021 წელს დასრულდა. Მოეწყო წყლის სათავე ნაგებობა, წყალმომარაგების ქსელი და რეაბილიტაცია ჩაუტარდა არსებულ რეზერვუარს. Არსებული დებეტის და ტექნოლოგიური გადაწყვეტების შედეგად აბასთუმანი არამხოლოდ მიმდინარე საჭიროებებს 24 საათიანი წყალმომარაგებით უზრუნველყოფას ვახერხებთ, არამედ პერსპექტიული განვითარების და დაჩქარებული განვითარების პირობებშიც კი აბსოლუტურად ყველა საშუალება გვაქვს, რომ შესაბამისი წყალმომარაგება და წყალარინება იქნას უზრუნველყოფილი უმაღლეს დონეზე. დღეის მდგომარეობით აბასთუმანში მოხმარება არის 50 კუბი. Გვაქვს თანამედროვე საფილტრი აშენებული, რომელშიც შესაძლებლობა დღეის მდგომარეობით გაიფილტროს 120 კუბი წყალი, თუმცა კიდევ ამატებით, დამატებით აშენებთ ერთხას და საბოლოო ჯამში იქნება 180 კუბი წყლის გაფილტვის შესაძლებლობა. 100%-იან გასუფთავებული წყალი მიეწოდება ევრო სტანდარტებს ყველა დონეზე აკმაყოფილებს და მე ვფიქრობ, რომ იმ შემთხვევაში თუ ერთი ორჯერ გაიზრდება კურორტში მაცხოვრებლები, ამისი პრობლემა აღარასოდეს კურორტში აღარ იქნება.